საქართველოს დელეგაციის ვიზიტი სტრასბურგში და გრძელდება ასოცირების კომიტეტის ფარგლებში შეხვედრები ევროპარლამენტის წევრებთან. დღევანდელი შეხვედრა მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ მივიღებთ რეზოლუციას საქართველოსთან დაკავშირებით. რეზოლუციაში ასახული იქნება ის მიმდინარე პროცესები, რომელიც დღეს მიმდინარეობს საქართველოში, როგორც ევრო ასოცირების თვალსაზრისით, ასევე სხვადასხვა საკითხები, რომელიც მნიშვნელოვანი არის აი ამ ევროპული ინტეგრაციის პროცესში. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო და ძალიან ნაყოფიერი ვიზიტი იქნება ქართული დელეგაციის სტრასბურგში.